არა, ეს შედარებით ძველი და აი ეს ნამუშევრებმა გამოფენილია. კლუბ ტრიუმფში საქველმოქმედო საღამო გაიმართა. ღონისძიება ქველმოქმედ ქალთა ასოციაციის ორგანიზებით ჩატარდა. შემოსული თანხა მცირეწლოვანი ბავშვების გიორგი ხვადაგიანის და ნიკოლოზ კისიევის მკურნალობას მოხმარდება. სხვადასხვა ქართულმა კომპანიებმა ფონდის ანგარიშზე გარკვეული თანხა ჩარიცხეს. ქველმოქმედ ქალთა ასოციაცია მსგავსი ტიპის ღონისძიების რეგულარულად ჩატარებას გეგმავს. შეგიძლიათ შეავსოთ წასწრიფები მათოს. მიზანი არის ამ ეტაპზე, ამ საღამოს, ეს არის ორი პატარა მცირეწლოვანი ბავშვის დახმარება. ზოგადად ეს არის პირველი პროექტი, პროექტ პრეზენტაცია. ეს არის ძალიან კარგი ღონისძიება, ასე ვთქვათ, და ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ძალიან გული შემთქვივა ასეთ ბავშვებზე და მინდა რომ სულ უფრო ხშირად ტარდებოდეს ასეთი საღამოები. სუხიშვილების საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა რუსთაველში.